გამარჯობათ, ხან უყურებთ გაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობთ ჩვენ მალხაზ რეხვიაშვილი და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით, ეს #ია და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ თემებს. პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი ირაკლი კუპრაძე იქნება, აუდიტორია 115-ის ყოფილი წევრი. ირაკლისთან ერთად გავიხსენებ სტუდენტური თვითმმართველობის წინააღმდეგ რამდენიმე წლის წინ თესეუსა და საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტში განვითარებულ მოვლენებს. დღეს ბათუმის უნივერსიტეტების თვითმმართველობის მიერ ორგანიზებულმა აქტივობამ გვაფიქრებინა, რომ კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ ეს მოვლენები, რადგან გაჩნდა კითხვები კიდევ ერთხელ სტუდენტური თვითმმართველობის პარტიასთან ურთიერთობის შესახებ. გაცემის ბოლოს ჩვენ ვისაუბრებთ წინა პარასკევს დირექტორისა და საინფორმაციო სამსახურის თანამშრომლების შეხვედრის შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე. უბრალოდ კი ამ თემაზე მომზადებულ ვიდეოებს შემოგთავაზებთ, ასე რომ ძალიან საინტერესო ჰეშტეგები გვევლინება. და უცნობად უნდა უთხრათ ჩვენს მაყურებელს გიორგი მშვენიერაძეც შემოგვიერთება განაცხადის მიმდინარეობისას საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის წარმომადგენელი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ჩვენ ქვეყნის მართლმსაჯულებაში, სასამართლო სისტემაში მიმდინარე მოვლენებს მოვიხილავთ და ასევე ქვეყანაში სხვა მნიშვნელოვან საკითხებსაც ბუნებრივია და პირველი თემით როგორც უკვე დავანონსეთ და დავწყოთ თვითმართველობა. პირველი თემა არის სტუდენტური თვითმართველობა. დღეს ჩვენ ნახეთ, რომ სხვადასხვა რეგიონიდან თბილისში სტუდენტები დაიძრნენ, როგორც გავრცელდა ინფორმაცია. 10000 სტუდენტი უნდა შეიკრიბოს რეგიონებიდან. კონკრეტულად რა აქტივობა იყო, ვის მიერ ფინანსდებოდა ეს მგზავრობა თუ სხვა კვების ხარჯები მაგალითად და რატომ იყო ეს ყველაფერი ორგანიზებული სტუდენტური თვითმართველობის მიერ, ჩვენ ეს ვერ გავარკვიეთ, შეიძლება იყოს კითხვები დარჩა კითხვებად და არერთი მცდელობის მიუხედავად. არერთი მცდელობის მიუხედავად და ირაკლი კუპრაძე შემოგვიერთდება, მოგვიძანდი ირაკლი. შეიძლება იყოს გამობრძმედილი კაცი აუდიტორია 112-ში, თვითმართველობის თვითმმართველობის წინააღმდეგ დიდი, საკმაოდ დიდი კამპანია იყო უნივერსიტეტის ავტონომიურობასთან დაკავშირებით და ეს კითხვები ყოველთვის პარალელურად ჩნდება ხოლმე, რაკი აი სტუდენტური თვითმმართველობა და უნივერსიტეტის ავტონომია, იმიტომ რომ თუ ჩვენ ლაპარაკობთ ხელისუფლების მხრიდან შესაძლო ჩარევაზე, ლაპარაკობთ ორივე ამრგოლში ჩარევაზე, ხო? ამიტომ სანამ რაღაცა დღევანდელ ამბებზე ვისაუბრებთ, მანამდე მინდა რომ აი მოკლედ გავიხსენოთ მაშინ რას ვაპროტესტებდით, მაშინ რა მიზნები ქონდა ამ პროტესტს, როცა აუდიტორია 115 ჯერ იდგა უნივერსიტეტის წინ და შემდგომ გამაგრებული იყო მეექვსე კლასში. აი თითქოს უკმაყოფილებები და ბუნებრივია პროტესტის ტალღა რამ გამოიწვია და რა მიზნებამდე ვთქვათ დაისახეთ მისვლა. მოგესალმებით. დღეს ისევ იმ სამარცხინო წერტილს დაუბრუნდით, რომელიც იყო როგორც ამ ხელისუფლების, ასევე წინა ხელისუფლების პირობებში რაღაც ნიშიზმის აღზევება, ჩემი აზრით ეს ყველაფერი. მაშინ როცა 2005-6 წლებში ნაციონალურ მოძრაობამ გადაწყვიტა, რომ სტუდენტების კონტროლისთვის ჭირდებოდა რაღაც ტიპის ორგანიზაცია, რომელიც გავდა ძალიან კომკავშირს ლადო ვარძელაშვილის თამადობით და ახალგაზრდული სამინისტროს თამადობით, შეძლეს მათ ისეთი სტრუქტურის შექმნა იერარქიული, სადაც სტუდენტების დამორჩილება, მათ შორის პარტიულ აქტივად გამოყენება გახდა შესაძლებელი და ამ ყველაფერმა ძალიან მძიმე ფორმები მიიღო უკვე წინა ხელისუფლების მმართველობის ბოლო წლებში, როცა დაფიქსირდა არაერთი ძალადობის ფაქტი, ცემა, შევიწროება სტუდენტების პარტიულ აქტივობებში ჩაბმა, საგანმანათლებლო სივრცე გახდა ოკუპირებული ძალადობისა და კონკრეტული ძალადობრივი იდეოლოგიების მიერ. ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა წარმოადგენს ჩემთვის ასეთ ჯგუფს. მას შემდეგ რაც 2012 წლის ცვლილებები მივიღეთ ხელისუფლების შეცვლა და უკვე ახალი სისტემა, 2012 წლიდან ამ პროცესში დიდი წვლილი შეიტანა მათ შორის ოპოზიციურმა სტუდენტურმა ჯგუფებმა, ეს იყო ლაბორატორია 1918, შემდეგ იყო მწვანე მუშტი, აუდიტორია 115 და სხვები, რომლებიც მოპასუხეები იყვნენ სტუდენტური თვითმმართველობებისა, რომლებიც დარჩნენ ისევ სახელისუფლებო და სუსის კონტროლის ქვეშ. მას შემდეგ როცა ჩვენ დაიწყეთ პროტესტი იმ უსამართლობებზე, რაც უნივერსიტეტში ხდებოდა, ადამიანები, რომლებიც თვითმართველობებში იყვნენ გამყარებულები, პარალელურად ადვილად და მარტივად წინაურდებოდნენ, მიდიოდნენ პირდაპირ, იყო ეს რაღაცა ტრამპლინი სამინისტროებამდე ან სამინისტროების იდუმალ დეპარტამენტებამდე, ის ადამიანები, რომლებსაც ჩვენ ოპონენტებად აღვიქვამდით თუ სულ ახლა რამდენიმე წლის წინ, დღეს არიან სხვადასხვა ძალოვანი უწყებისა თუ სამინისტროების თანამშრომლები. ირაკლი, ჩნდება კითხვა ასევე იმ შესახებ, როგორც ჩვენ ვიცით, კანონ პროექტიც შეიმუშავეთ და ბუნებრივი, როდესაც თვითმართველობებს იყო ხსაუბარი, მნიშვნელოვანია, რომ მათი ფუნქციონირება, მათი ძირითადი იდეა რაც არის, იყოს დეკლარირებული. ანუ რა მიზანს უნდა იმსახურებოდეს, თქვენ თქვით ახალგაზრდობის სამინისტროები, თქვათ ახალგაზრდული დოკუმენტის შექმნას, თუ ამ შემთხვევაში რა შეეხება თვითმართველობის კანონმდებლობას. აი ამ კუთხით მაშინ რა ნაბიჯები გადაიდგა, ვიცით ასე ვიცით, რომ კანონ პროექტიც განიხილეს ერთი მოსმენით, თუ არ ვცდები, რა ბედი ეწია და სად არის ახლა ეს კანონპროექტი?
ეს უსამართლობები რაც ჩვენ თვალწინ ხდებოდა, პარალელურად ჩვენ ვიბრძოდით არამხოლოდ აქტივისტური მიმართულებით, არამედ აკადემიურად უდგებოდით პროტესტს, ვიყავით ჯგუფში იურისტები, რომლებიც რომელსაც შევიმუშავეთ საკანონმდებლო წინადადება უმაღლესი განათლების შესახებ კანონში ცვლილების სახით, რომელიც ეხებოდა სტუდენტური თვითმართველობის პრივილეგიის გაუქმებას, რადგან დღეს ეს კანონი სტუდენტურ თვითმართველობას აღიარებს ერთადერთ ლეგიტიმურ ძალად სტუდენტურ ორგანიზაციად უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში და ამ ყველაფრის შეცვლა გვინდოდა ჩვენ, ჰქონდა კომუნიკაცია სამი მინისტრი, განათლების მინისტრი ვიმსხვერპლეთ, შეიძლება ითქვას ამ პროცესში, მაგრამ შედეგს მაინც ვერ მივაღწიეთ, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ინსტიტუცია ყოველთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი ხელისუფლების ხელში და საცეცი უნივერსიტეტებში, რომ ეკონტროლებინათ ახალგაზრდობა. აქამდე ასე აშკარად არ გამოუყენებიათ კიდევ ძალიან ძლიერად, მაგრამ დღეს ნახეთ, რომ ქართული ოცნება გადავიდა ვაბანკით შემოვიდა უკვე და დაიწყო სტუდენტების გამოყენება პოლიტიკურ აქტივობებში. ეს საგანმანათლებლო წინადადება, რომელიც მაშინ საპარლამენტო საკომიტეტო მოსმენაზე განვიხილეთ და ერთი მოსმენით გავიდა, მარიამ ჯაში იყო ჩვენი წარმდგენი, თანაწარმდგენი ამ საკანმანათლებლო ინიციატივის, მაშინ ჩვენ გვითხრეს ესეთი რამ, რომ მათ ეშინოდათ ლეგიტიმაციის მონიჭება ჩვენთვის, ამ ახალგაზრდებისთვის, რომლებიც ვიბრძოდით, და პარალელურად ამ ინსტიტუტის დაკარგვა, იმიტომ რომ არ იცოდნენ როდის გამოადგებოდათ ეს ძალადობრივი რეპრესიული მექანიზმი სტუდენტების მობილიზებისთვის და პარტიულ აქტივობებში ჩასართავად. შესაბამისად, ეს საკანონმდებლო ინიციატივა დარჩა მივიწყებული მარიამ ჯაში, რომელიც რაღაც მაღალ მატერიებზე გვესაუბრებოდა მაშინ, დღეს ოცნებიდან გაძევებული და გაქცეული დეპუტატია და პარალელურად ხედავთ ისევ დაბრუნებულ მიშიზმს და ნაციონალურ მოძრაობის აჩრდილს ქართული ოცნების ხელში, რომელიც ცდილობს, რომ ისევ და ისევ სტუდენტები მოაქციოს საკუთარი კონტროლის ქვეშ, რაც ჩემი აზრით არის ღირსების შემოლახავი და იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს ასე რათა უნდა უხეშად ჟღერდეს ერთ დაძახილზე ჩაზვავდნენ თბილისში, იმისთვის რომ პარტიული მხარდაჭერა გამოუცხადონ, ჩემი აზრით ეს ასეა და სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ, არის ღირსების შემლახავი მათ შორის ჩემთვის და ნებისმიერი იმ ახალგაზრდისთვის, რომელიც მთავარ საპროტესტო მუხტებზე და განწყობებზე უნდა იდგეს ჩვენ სახელმწიფოში. ჩვენ დღეს საუბრობდით იმაზე, რომ რა ფუნქციები აქვს სტუდენტურ თვითმართველობას საერთოდ იდეაში და არა იმას, რაც და ფორმაც მე მეიყო, ხო? ან ჩვენ ვამბობთ, რომ სტუდენტური თვითმართველობა იქმნება იმისთვის, რომ პირველ რიგში დაიცვას სტუდენტების უფლებები, იყოს ხიდი რაღაცა სტუდენტს და ადმინისტრაციას შორის, გააკონტროლოს უნივერსიტეტის ბიუჯეტის ხარჯვა, ის სხვადასხვა მართლობით ორგანოში იყოს წარმოდგენილი როგორც სტუდენტის ხმა და ასე შემდგომ. და მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ანუ პირველად რო არ იცოდე როგორი პრაქტიკაა, კანონს რო წაიკითხავ, პირდაპირ ესეთი უკმაყოფილება არ დაგჭირდა. მე ხვდები რა ფორმას იღებს ეს კანონი, ან როგორ ახერხებს, რომ სტუდენტური თვითმართველობა აცდეს ამ იდეას და რატომ არის ყოველთვის მართველი პარტიის ინტერესებში, ან ეს პარტია ხო ოპოზიციაში იყო და რატო არ ახსოვს, რომ მაშინ არ მოწონდა, ხო? ან როგორ ახერხებს ყოველთვის მართველი პარტიის სამსახურში დარჩენას? ისევე ახერხებს, როგორც ქართული სასამართლო, რომლის გაწმენდაც ვერანაირად ვერ ხერხდება. ეს არის სისტემური ნაწილი. მახო და ინსტიტუტი, რომელიც თავისივე არსით არის შექმნილი და მიზნით არის შექმნილი მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ განახორციელოს კონტროლი, ძალადობა ან სხვადასხვა პოლიტიკური ბენეფიტების მიღების მიზნით, მისი გაკეთილშობილება ამ შემთხვევაში არის შეუძლებელი, თუ არ მოხდება მისი ჯერ ნგრევა და შემდეგ თავიდან მშენებლობა და პარალელურად მისი ლეგის ერთ რაღაცა არარსებული ლეგიტიმაციის ქონა და სხვა სტუდენტური ჯგუფების გაჩენის შესაძლებლობა. არ არსებობს ალტერნატივა. ერთადერთი სტუდენტური გაერთიანება უნივერსიტეტებში, რომელსაც აქვს უფლება მოსილება და უფლება კანონის მიერ დადგენილი, რომ არჩეული იქნეს საფაკულტეტო საბჭოებში და სენატში, არის სტუდენტური თვითმართველობა. შესაბამისად, ალტერნატივას ალტერნატივისთვის ადგილი არჩევა, შესაბამისად ეს ალტერნატივა არის ჩასაბარებელი წარსულს. თუ ჩვენ გონ ყველაფერს თახდებით, რომ ფაქტობრივ მოცემულობაა და ვხედავთ, რომ ეს ინსტიტუტები შეიქმნა ამ მიზნისთვის, შეუძლებელია ის ფორმალური მხარეების სტუდენტთა მხარდაჭერა და ჩვენ ამბობთ, რომ ექსკლუზივი, რომელიც აქვს თვითმართველობას, არის პრობლემა და ის უნდა იყოს რაღაც კონკურენციაში სხვა სტუდენტურ გაერთიან კლუბების ფორმატზე, ვსაუბრობდით ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ხო? მაშინ როცა ეს პროცესები მიმდინარეობდა, აი ეს სისტემა რომ უნდა დაინგრესა, ხელახლა რომ უნდა აშენდეს, რა დააკლო აუდიტორიამ და სტუდენტობამ მაშინ ამ ბრძოლას
და სად არის აქ ხელისუფლების პასუხისმგებლობა და რა დოზითაა ხელისუფლების პასუხისმგებლობა ზოგადად? ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის ყველაფერში. და 100%-ით გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვიბრძოდით მაშინ ამ ინსტიტუციის წინააღმდეგ, არა როგორც კონკრეტული ინსტიტუტი, არამედ მისი შინაარსის. ჩვენ მომხრე ვართ სტუდენტური გაერთიანებების, ჩვენ მომხრე ვართ, რომ სტუდენტები ჩართულები უნდა იყვნენ საგანმანათლებლო პროცესში, მაგრამ ეს ფორმა და შინაარსი ერთმანეთისგან არის სრულიად განსხვავებული და არანაირი კავშირი არ გააჩნია სტუდენტის უფლებების დაცვასთან. ხშირ შემთხვევაში ეს არის პირიქით ხელისშემშლელი და ადმინისტრაციის პოზიციიდან უფრო გამოდიან სტუდენტური თვითმმართველობები, მათთან არიან კარგ კომუნიკაციაში, კავშირებში და ისინი ვერ ახერხებენ რეალურად იმ პრობლემების მიტანას ადმინისტრაციამდე, პირიქით მიჩქმალვას, კონტროლის ქვეშ მოქცევას. ეს არის რეალური სახე და ქართული ოცნება მაშინ აქცენტს აკეთებდა სწორედ იმაზე, რომ ეს იქნებოდა ჯგუფი, რომელიც გადამწყვეტ მომენტში შეძლებდა ხელისუფლების შენარჩუნებაში დახმარებოდა საქართველოს ამ შემთხვევაში უკვე მართლ პარტიას, ქართულ ოცნებას. დიახ, ირაკი საინტერესო არის კიდე შემდეგი ჩვენ როდესაც გადაცემას ამზადებდით, ვისაუბრეთ იმაზეც, რომ როგორია ევროპული პრაქტიკა და ზოგადად უნივერსიტეტში თვითმმართველობა რას უნდა აკეთებდეს, რას უნდა აპროტესტებდეს, ვისი მამოძრავებელი იყო. თუმცა სანამ ამ კითხვამდე გადავა, მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმ კანონზე, რომელიც თქვენ დაწერეთ. რა იყო ის ირითად ცვლილებები, რაც ამ კანონში ეწერა და ამით თვითმმართველობის ფუნქციონირება ჩვენს ქვეყანაში უნივერსიტეტებში რამდენად იძლეოდა იმის გარანტს, რომ აი იმ უზენა ის იდეა შეასრულებდა, რისთვისაც თავის დროზე იყო შექმნილი თვითმმართველობა ევროპაში, შტატებში და ასე შემდეგ. ჩავაზუსტებ. თან გარდა იმისა, რომ გათვალისწინებული იყო რაღაც საერთაშორისო მოდელები და მაგალითები, მახსოვს, რომ იყო კომპრომისული ვარიანტი. სხვას არ ყოფილა, ასე ირაკლი კუპრაძის და ლევან ლორთქიფანიძის მიერ დაწერილი კანონი ცალკე, ხო? ანუ ბევრი სტუდენტი ინტერესთა ჯგუფის და ეგრეთ წოდებული stakeholders, ხო? რა ქვია? ბევრი მხარის ინტერესი იყო გათვალისწინებული. ესეც ერთ-ერთი არგუმენტი იყო სხვათაშორის, რომ მხოლოდ რამდენიმე ადამიანის ინიციირებული არ უნდა ყოფილიყო და უნდა ყოფილიყო სხვა მრავალი მხარის შეთანხმების პოზიცია. ეს საკანონმდებლო ინიციატივა დამყარებული იყო სწორედ დასავლური ქვეყნების გამოცდილებაზე, იქ სადაც არსებობენ სხვადასხვა ჯგუფები და ექსკლუზივები და პრივილეგიები არ გააჩნია არც ერთ კონკრეტულ ჯგუფს. დანარჩენი უკვე მუშაობის პროცესში დამყარებული იყო კონკურენციაზე. აქ უკვე შეიძლება როგორც სტუდენტურ თვითმმართველობას, ისე აუდიტორი ასტუდენტ თუ სხვა დაინტერესებულ სტუდენტთა ჯგუფს გაეკეთებინა და შეექმნა სტუდენტური მოძრაობა, თუ ჯგუფი თუ კლუბი, რომელსაც წვდომა ექნებოდა, რომ ასევე კონტროლის მექანიზმებზე ეს იქნებოდა ბიუჯეტი, ხარჯვა, საგანმანათლებლო პროცესი თუ ხარისხი და დამატებით ექნებოდა წვდომა სტუდენტურ ხარჯებზე, სტუდენტურ ეგრეთ წოდებულ ბიუჯეტზე, რომელიც მიდიოდა სტუდენტური თვითმმართველობის პირობებში, მხოლოდ და მხოლოდ ექსკურსიებში ან რაღაცა პარტიულ საქმიანობაში. არსებობს სხვადასხვა ინტერესის ჯგუფები, ვისაც ურჩევნია, რომ სამეცნიერო საკონფერენციო სამუშაოებში დახარჯოს ეს პროცესი, ან კვლევაში, ან არქეოლოგიური გათხრების წარმოებაში და ასე შემდეგ. ამ პროცესში იყო უგულებელყოფილი სხვა ჯგუფების ინტერესები. საკანონმდებლო ინიციატივის მუშაობის პროცესი იყო საკმაოდ ღია, ეს მიდიოდა საკომიტეტო მოხსნებებზე, ეს მიდიოდა მინისტრისა თუ განათლების კომიტეტის თავმჯდომარის მარიამ ჯაშის ჩართულობით. ამ შეხვედრებს ესწრებოდნენ განათლების ექსპერტები. შესაბამისად ეს პროცესი იყო ძალიან ღია, ყველა ჯგუფს ჰქონდა საკუთარი პოზიციის გამოხატვის საშუალება და ერთადერთი ცვლილება, რომელსაც განსაზღვრავდა ეს საკანონმდებლო ინიციატივა, იყო სტუდენტური თვითმმართველობის როგორც ექსკლუზიური ჯგუფის მქონე სახელის ამოღება უმაღლეს განათლების შესახებ კანონიდან. ეს ავტომატურად გამოიწვევდა იმას, რომ სხვა სტუდენტურ ჯგუფებსაც შეეძლებოდა წვდომა ჰქონოდათ როგორც საფაკულტეტო საბჭოებში არჩევაზე, სენატის არჩევნებზე და გახსნიდა სივრცეს თავისუფალი სტუდენტებისთვის, რომლებსაც უნდათ კი ჩართულები იყვნენ, მაგრამ არ უნდათ ჩართულები იყვნენ ამ პროცესში სტუდენტური თვითმმართველობის გავლით, რასაც კანონი ავალდებულებს დღევანდელ სტუდენტობას. დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნება, რომელიც ამ შეცდომას უშვებს ერთ დროს, როცა და დარწმუნებული ვარ სრულიად მალე და დაჩქარებულ რეჟიმში, როცა მათი ხელისუფლება შესუსტდება, სტუდენტური თვითმმართველობის პრეზიდენტები თუ ის ეგრეთ წოდებული მაღალი პოზიციის მქონე სტუდენტები იქნებიან პირველები, რომლებიც დაგმობენ მათ და დაიწყებენ იმ ისტორიების მოყოლას, თუ როგორ ასრულებდნენ პარტიულ დავალებებს. ასე მოხდა 2012 წელსაც ნაციონალურ მოძრაობა, როცა ჩავაბარეთ წარსულს და ასე მოხდება დარწმუნებული ვარ ახლაც, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ახალი ხელისუფლება არანაირად არ წავა ამ კომპრომისზე და გააჩენ სხვა ტიპის სრულებებს. ირაკლი, კითხვა მე მიშდება ასე დასაწყისში თქვი, აი ევროპული გამოცდილება ჩვენ გვაქვს არაერთი სტუდენტური აქცია ევროპაში სხვადასხვა ქალაქში, ოდესაც აი ელემენტარულ თუნდაც თემში ცვლილებებს სტუდენტების ძალიან დიდი ტალღა აპროტესტებდა, ხო? სტუდენტების პროტესტი გამოსულა რამდენად თქვათ
შენ ახსენია ასევე ექსკურსიები, გასართობი ღონისძიებები, ბუნებრივი ესეც ახალგაზრდებისთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ იქ სადაც არის ყველაზე მწვავე სოციალური პირობები. აი იქ სტუდენტობა რამდენად დგას, რამდენად გამოხატავს საკუთარ პოზიციას და აი ევროპული ღირებულებიდანაც გამომდინარე, რამდენად მნიშვნელოვანია რომ სტუდენტები იყვნენ ყველგან. იქ სადაც არის თუნდაც ირღვევა ადამიანის უფლებები, საქმე ეხებათ სიტყვის თავისუფლებას და ასე შემდეგ. რა რეალობა გქონდა მიმართულებით და რა უნდა იყოს მთავარი სწორედ? სულე მოყვები ივანე მსჯელობაში და ვფიქრობ რომ სტუდენტური ჯგუფები უნდა იყვნენ ყველგან, იდგნენ, იბრძოდნენ და აპროტესტებდნენ, სადაც კი საჭიროა ეს ამ მიმართულების გაღვივება და ამას ხშირ შემთხვევაში სწორედ ხელს უშლის სტუდენტური თვითმმართველობები, რომლებიც ცდილობენ რომ ეს პროტესტები და ეს მუხტები ჩაახშონ, მოკლან, გაანადგურონ. სხვა მიმართულებით ავტორი 115 არ მუშაობდა მხოლოდ განათლების რეფორმაზე და უნდა ითქვას რომ ესეც იყო ერთგვარი ხელის შემშლელის საფუძველი. მე მახსოვს მარიამ ჯაშის პოზიცია ჩვენ დამი, როცა ის გვეუბნებოდა რომ თუ თქვენ შეეშვებით შრომის საკითხებზე საუბარს, ეკოლოგიაზე საუბარს, ჩვენ მზად ვართ რომ ვისაუბროთ ხოლმე ამ საკანდელო ინიციატივაზე და ლეგიტიმაციის მონიჭება, რაც მე რამდენიმე წუთის წინ ვახსენე, იყო სწორედ ეს რომ თუ ჩვენ ხელისუფლება კი მიანიჭებდა გამარჯვებულის სტატუსს აუდიტორია 115-ს, ეს იქნებოდა გაძლიერება ამ ჯგუფის, რომელიც არ გაჩერდებოდა ამაზე და გახსნიდა ისე რაც გახსნილი ჰქონდა ფლანგი შრომითი უფლებებისთვის ბრძოლა, ეს იყო ეკოლოგიური მდგომარეობებისთვის ბრძოლა, ეს იყო სოციალური უფლებები და ასე შემდეგ. ეს იყო მათთვის საფრთხე, რომ ჩვენ გვექნებოდა ლეგიტიმაცია და მოგვთხოვეს რომ გამდგარიყავით ამ სხვა საქმეებიდან, თუმცა ჩვენ ქონდა პრინციპული პოზიცია და უარი განვაცხადეთ ამაზე, რამაც ნაწილობრივ იმსხვერპლა საკანონმდებლო ინიციატივა, თუმცა არ შეიძლება ჩვენ გვითხრან და პარალელურად ჩვენ გავხდეთ ავტორი 115 გამხდარიყო სტუდენტური თვითმმართველობის მსგავსი ჯგუფი, რომელიც მიდის დიდ კომპრომისებზე მხოლოდ მხოლოდ იმიტომ რომ რაღაცა გადმოგვიგდონ, ჩვენ არ გვჭირდება გადმოგდებული და ადრე თუ გვიან მაინც ის სტუდენტები რომლებიც დღეს სხვადასხვა ფლანგზე ვდგავართ, მაინც მივაღწევთ ამ ჩვენთვის პრინციპული და მნიშვნელოვანი ინიციატივის გადასტურებას და გადაღებას. თავდება ჩვენი საეთერო დრო, სანამ დაგემშვიდობ რაღაცა წუთნახევარში რომ მიპასუხო ამ ბოლო კითხვაზე. ახლა რაც ხდება ის რომ ორი სხვადასხვა უნივერსიტეტის მიერ სტუდენტებისადმი გავრცელებული მოწოდება არის იდენტური ტექსტი, ანუ სადღაც დაწერილი ტექსტია, რომელსაც თვითმმართველობა მიიტანს სტუდენტებამდე ერთ და იმავე გრამატიკული შეცდომებით, მაგალითად, ხო, ადამიანების წაყვანა თბილისში რაღაც ღონისძიებაზე, რომელზეც არ გვაქვს ინფორმაცია, ვისი ფულით ხდება, არ გვაქვს ინფორმაცია და ასე შემდეგ, არის თუ არა ეს პოლიტიკური პროცესი და აზიანებს თუ არა იმიჯს როგორც უნივერსიტეტის, ასე თვითმმართველობის და ასევე ხელისუფლების? ძალიან მოკლედ რომ ითქვა, ეს არის პოლიტიკური პროცესი, ეს არის ქართული ოცნების მიერ მართული პროცესი, ეს აზიანებს როგორც უნივერსიტეტის, ასევე სტუდენტის ღირსებას და სტანდარტს და ხარისხს. პასუხები, რომლებიც ჩვენ მივიღეთ სხვადასხვა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობისგან და ადმინისტრაციისგან, არის სრულიად უღირსი, უსამართლო და დანაშაულებრივი. არ შეიძლება უნივერსიტეტები, რექტორები თუ კანცლერები გაემიჯნონ ამ პროცესს და თქვან, რომ ჩვენ არაფერი არ ვიცოდით, მაშინ როცა უამრავი სტუდენტი არ ესწრება საგანმანათლებლო პროცესს და სტუდენტური თვითმმართველობები იძლევიან ერთგვარ გარანტიას, რომ ის არ დასწრება ლექციებზე, იქნება საპატიო, ეს არის დანაშაულებრივი და მიუთითებს იმაზე, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი და ეს არის სისტემური პროცესი, რომელშიც ჩართულია როგორც უნივერსიტეტის ადმინისტრაციები, ასევე ქართული ოცნების ადგილობრივი აგიტატორები და მესვეურები. მათი საქმიანობა ამ მიმართულებით არის დანაშაულებრივი, არამორალური და არაეთიკური. ამაზე საზოგადოებას და მათ შორის ადგილზევე სტუდენტებს უნდა ქონდეთ საკუთარი მკაცრი და მკაფიო პასუხები. მადლობა ირაკლი კუპრაძე, ავტორი 115-ის ყოფილი წევრი იყო ჩვენისთვის. დაგემშვიდობებით ირაკლი და ჩვენ დავიძრებით ამასობაში შემდეგი სასამართლო სისტემაში მიმდინარე მოვლენები. ეს არის პროცესი, უზენაესი სასამართლოში ასარჩევი მოსამართლეების გასაუბრების პროცესი, საზოგადოების მხრიდან ძალიან დიდი ყურადღებით სარგებლოთ თქვენს, ვინც ახლა გვიყურებს როგორც Facebook-ში, ასევე მედიების საშუალებითაც აკვირდებოდით აი ამ პროცესს და ეს პროცესი უკვე გახდა უფრო ღია საჯარო გამჭვირვალე და ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს იმაზე, თუ ვი რომელი მოსამართლეები შემდეგ დაადგენენ სამართალს წლების შემდეგ. ჩვენ შემოგვიერთეს გიორგი მშვენიერაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის წარმომადგენელი და ბატონ გიორგისთან ერთად ვისაუბრებ სწორედ სასამართლო სივრცეში მიმდინარე უახლოესი მოვლენების შესახებ. გიორგი, პირდაპირ ეთერში ყავთ, საღამშვიდობისა ბატონო გიორგი, მადლობა რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი, როგორ გესმით? მადლობა, დიდი ხანია ვიცით, რომ გასამართლებს კიდევ ერთხელ მივდივართ.
პრინციპში შეუერთდები ივანეს მადლობას რომ ჩვენთან ერთად ხარ და გადავალ პრინციპში პირდაპირ გადავალ ზოგად მოცემულობაზე რაც დღეს გვაქვს ხო სასამართლო სისტემაში იმიტომ რომ ბოლო განვითარებული მოვლენების გამო თითქოს რაღაცა უკანა მხარეს გადავიდა ის თემები რაც სასამართლოში ვითარდებოდა ამდენი თვეების განმავლობაში ხო უზენაესის ჩავარდნა შემდგომ მოსმენები პარლამენტში ჩვენ შეიძლება გვყავდეს გვეყოლოს ცოტახანში მოსამართლეები რომლებსაც მთელი ცხოვრება დაგვინიშნავენ უვადოდ და ეს პროცესი შეიძლება დარჩეს ობიექტივებს მიღმა რა ხდება მანდ რა ხდება ჯერ და თქვენი შეფასება როგორია სანამ სულ ახალ ამბებზე გადავიდოდით ეთილი დიდი მადლობა შეკითხვისთვის სასამართლო ხელისუფლება არის ის ფაკუთხედი რომელიც გამართული უმუშაობის გარეშეც შეუძლებელია უფასოდ ფუნქციონირებას ქვეყანაში დემოკრატია სასამართლო არის ის ხელისუფლების შტო რომელიც თავდროზე შეიქმნა სწორედ მმართველობითი ხელისუფლების შესაკავებლად და ეს უნდა ყოფილიყო მთავარი გარანტორი თითოეული ადამიანის უფლებების დაცვის ხო ისტორია სასამართლოს დამოუკიდებელი სასამართლოს ჩამოყალიბების ესეთი არის ცივილიზებულ სამყაროში სამწუხაროდ საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლო არანდროსაკურია ეს რეალობა რომელსაც თვალი უნდა გაუწოროთ და როგორც არ უნდა შევხედოთ თითოეული ხელისუფლების წელობას ზედგვარი კოსმეტიკა გაეკეთებინა სასამართლო ხელისუფლებისთვის და წარმოჩინა როგორც დამოუკიდებელი და თავისუფალი ჩვენ მოქალაქეებმა ყველაზე უკეთ ვიცით რომ სასამართლოს ყველა მნიშვნელოვანი პრობლემები ქვეყანაში ეს იყო თავისუფალი კორუფციის პრობლემა შემდგომ დამოუკიდებლობის პრობლემა და ახლა როდესაც დამოუკიდებლობის პრობლემა დაფუძნდა და ხშირად უკვე გვესმის საუბარი იმაზე რომ სამართლოში არის კორუფციის ნიშნები. ამიტომ დღეს ჩვენ მოქალაქეებისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა რჩება სამართლის რეფორმირება და ეს არის ერთ-ერთი მთავარი შემაღწმებელი ფაქტორი ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობის, რომ ჩვენ სასამართლო არ ყოს ქვეყანაში ნორმალური. ეს არის დამოკიდებელი ეკონომიკის განვითარებისთვის, ეს არის დამოკიდებელი ადამიანის უფლებათა სტანდარტების დაცვისთვის, ეს არის დამოკიდებელი ერთი ადამიანის უსაფრთხოებისთვის, ეს არის ბევრი სხვადასხვა ფაქტორისთვის დამოკიდებელი პრობლემები, ამიტომ ამაზე ერთგვარი საზოგადოებრივი კონსენსუსი ბოლო პერიოდში შეიქმნა, რომ თუ არა დამოკიდებელი და მოუწევრობელი სასამართლო, ჩვენ უახლოეს მომავალში უკეთესი პერსპექტივა არ გვეუხება. ეხლა რაც შეიძლება თქვენ შეკითხოთ უშუალოდ უზენაეს სასამართლოსთან დაკავშირებით ეს გესმით ჩემ? კი, რაღაც ხმა შემოდის პარალელურად ვხდები თქვენგან ეხლა რა ამიტომ ა თუ რაიმე ტექნიკური ხარაზია პროდიუსერებს ხო გააშორონ ეს ხარვეზი ა მაშინ რომ დავაზუსტოთ თან აი თემა რომელზეც ახლა ვსაუბრობთ ჩვენ უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების დანიშნვის საკითხი უზენაეს სასამართლოს შერჩევის პროცესი მოსამართლეების შერჩევის პროცესი რამდენიმე საკითხზეა ყურადღება გასამართლებელი პირველი ის რომ ეს არ არის ორდინალური ან ჩვეულებრივი სიტუაცია არ ხდება ხოლმე ჩვეულებრივ ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყნებში ისე რომ უზენაეს სასამართლოს 2-13 ერთიანად ახდება რომელიმე ერთკონკრეტული ხელისუფლების პირობებში ეს განპირობებულია იმ კონსტიტუციური ცვლილებებით რომელიც ქართულმოსამართლემ განახორციელა და რომელმაც მას მიცა რეალურად საშუალება უზენაეს სასამართლო 2-13-ით განაახლოს და არა მარტო განაახლოს არამედ მოსამართლეები უვადოდ დანიშნოს ჩვენ წლებია ვხედავთ სასამართლო სისტემაში არსებულ ხარვეზებს, მაგრამ როცა ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ, საზოგადოებას კიდე არ ქონდა სათანადო წარმოდგენა, რასთან გვაქვს საქმე. აი ამ პროცესმა რომელიც ახლა მიმდინარეობს და როგორც მიმდინარეობს, ამაში ძალიან დიდია ძალიან სამოქალაქო საზოგადოების განგულისხმობ კონკრეტულად არა სამთავრობო ორგანიზაციებს, თუმცა მათიც რა თქმა უნდა, ძალიან სამოქალაქო საზოგადოების ძალისხმევა, რომ ასეთი პროცესი მიგვიღო, დაგვანახა ის ძირითადი პრობლემები, რომელიც უდგა ჩვენს მართლმსაჯულების სისტემაში. დიახ, ბატონო გიორგი, აი მიმდინარე ამბებზეც აუცილებლად აი სწორედ დაიწყეთ ეს საკითხი და ვარემ კითხავთ აი სწორედ ზაზა თავაძეს, რომელმაც უკვე უზენაეს სასამართლოში მოსამართლის თანამდებობის დასაკავებო კონკურსში მონაწილეობა ზე უარი თქვა და მიწერილით მიმართა, როგორც ვიცით, ბატონ ჟას თავაძე საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეა და თქვენს ეს რასაკითხიც დაიწყეთ, ეს იყო ის, რომ საზოგადოებას, თქვენ თქვით სამოქალაქო საზოგადოება და ასევე ადამიანები, მოქალაქეები, რომლებიც ამ პროცესებით დაინტერესებული იყვნენ, სწორედ ამ მოქალაქეების კითხვებმა და რაღაც ეჭვებმა, თქვა აიძულა, ბჭყალებს შეიძლება ითქვას, აი ამ განწყვეტლებაზე წასვლა. აი ამ შემთხვევაში თითოეული მოქალაქის როლი ამდენად მნიშვნელოვანია, აი ამ პროცესში, ამ პროცესის გამჭვირვალეობისთვის და ასევე არის კიდევ მეორე ფიგურანტი, რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობენ, ეს არის შალვა თადუმაძე. აი თქვენი დამოკიდებულება ჯერ ზაზათავაძის გაწყვეტილების მიმართ და ზოგადად აი ამ პროცესში აი ესეთი სახეების მიმართ როგორია?
ატივიცენით მოდი ძირადობა დავასრულოთ, რასაც ამბობდი და გარკვეულ ანთენაზე რაღაც გაკვეთად ვარ გამოვიდეს. ამ პროცესმა, ღია და გამჭვირვალე პროცესმა, რომელიც საკომიტეტო მოსვენაზე წარიმართა პარლამენტში და ეს დასაფასებელია, ნამდვილად ეს პროცესი უნდა ვაქციოთ ტრადიციად, სამომავლოდაც ასეთ საკითხს უნდა წარიმართოს ეს პროცესი. დაგვანახა ის ჭაობი, რომელშიც ჩვენი მართლმადიდებლობის სისტემა იმყოფება, ჩვენთან მოდიოდნენ უბადოდ დანიშნული მოსამართლეები სააპელაციო და პირველი ინსტანციის სასამართლოებში და ვერცემდნენ შეკითხვის პასუხს, რომელსაც პირველი კურსის სამართლის სტუდენტი იურიდიულ ფაკულტეტზე მე როარ პასუხობს, ლექტორი ნიშანს არ უწევს. აი ესეთ კითხვებზე გქონდა პრობლემები. ამან კარგად დაგვანახა როგორი მძიმე სიტუაციაა სასამართლოში, როგორ მივიღეთ ეს, მივიღეთ იმით, რომ ადამიანები ნიშნობდნენ ერგულების ნიშნით, მათ არა აქვთ პრობლემა და აქმა პრობლემების, რომელიც არის სასამართლოში, ამ დისკომფორტის გარემო, როგორც იმყოფებიან და ამდროულად არც აქვთ კვალიფიკაცია, ბევრი ადამიანი იყო რა თქმა უნდა ისეთი გამონაკლისები. ეხლა მეორე საკითხი იყო სხვა მაგალი თანამდებობის პირები, რომლებიც ამ კონკურსში მონაწილეობდნენ. მე ნამდვილად დღესაც დავწერე და ეხლაც გავამეორე, რომ მიეცამდები ბატონი ზაზას გადაწყვეტილებას, რომ ნამდვილად მის დიპლომთან დაკავშირებით არსებობდა საფუძვლიანი კითხვები საზოგადოებაში, იმიტომაც არა აქვს მაგისტრის ხარისხი, რასაც მოითხოვს კანონი, ქონდა ბაკალავრის ხარისხი და ამიტომ ის ბუნებრივია ვერ დაიკავებდა ამ თანამდებობას. თუმცა საინტერესოა იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ როგორ მოახერხა და ეს კანდიდატი გამოაგზავნა პარლამენტში. აი ის როგორ მოახერხა, რომ დიპლომში ჩაიხედა და გაერკვია მას აქვს მაგისტრის განათლება, მასთან გათანაბრებული და 4 წელი აქვს დამთავრებული და ბაკალავრია. ეს ერთი საკითხი. მეორე, რაც ეს რა თქმა უნდა დასაფასებელია, რომ თავად ჩაიხს და პროცესს და ამით ის კითხვის ნიშნები, რომელიც გაჩნდა ან გაჩნდებოდა მის დიპლომთან დაკავშირებით, მოუხსნა თავად სასამართლო ხელისუფლებას. რა ჭირდება ხა ჩვენ სასამართლოს? პირველში ჭირდება საზოგადოებრივი ნდობა. მოსამართლეებს, რომელსაც პარლამენტი დანიშნავს იქ, მათ უნდა ქონდეთ საზოგადოებრივი ნდობა. თუ ეს ნდობა არ გააჩნიათ, აზრი არ იქნება მათ დანიშნა სასამართლოში. მეორე საქმე, რომელზეც მიიდოდა, მეორე ხოლმე ჩიხო თადუმაძეს. ბატონ თადუმაძესთან დაკავშირებით ანალოგიური პრობლემა არსებობს, ხო, დიპლომთან დაკავშირებით. უფრო მეტიც, თუ კი ბატონ შავას და საქმეა, ზაზას ქონდა დიპლომი, ოღონდ ეგ 4 წელი იყო თუ 5 წელი ისწავლა, ეს იყო მარტივად გასაკვირი საკითხი. ბატონ თადუმაძეს დიპლომში უწერია, რომ ჩააბარა სასწავლებელში იმ წელს, რომელსაც სასწავლებელი არ არსებობს. ან ჩააბარა 93 წელს სასწავლებელში, რომელიც 94 წელს გაიხსნა. 98 წელს აიღო დიპლომი და დაწერია, რომ 5 წელი ისწავლა. ან 94-ში გაიხსნა სასწავლები და 98-ში ჩააბარა დამთავრებულში უწერია, რომ 5 წელი ისწავლა. და უფრო მეტიც, დიპლომში უწერია სასწავლებლის დასახელებად ისახელი, რომელიც სასწავლებელს 2003 წელს დაერქვა. 98 წელს გაცემულ დიპლომში. ეხლა მოდი კიდეც რომ დავუშვათ, რომ ეს ყველაფერი არის ტექნიკური შეცდომები. მთელი ცხოვრება ხო დარჩება, რომ დიპლომო მოსამართლე ყავს, ან ხარვეზიანი დიპლომიანი მოსამართლე ყავს უზენაე სასამართლოში. აი თავად ბატონ შავას რა უფრო ურჩევნია სასამართლოსადმი საზოგადოების დობის მიტანა, რა ურჩევნია ხელისუფლებას მათ შორის, თუ ის რომ შავა თადუმაძე აუცილებლად ყავდეთ იქ, ან თავად შავა თადუმაძე აუცილებლად დაждდეს მოსამართლის სავარძელში. აი ეს არის კითხვა, რომელი არ მისთვის უპირატესი, სასამართლოს რეპუტაცია თუ მისი პირადი კეთილდღეობა. ჯერჯერობით რასაც ვწედავთ, ის ერთგვარი მუჯულგინების ცემით მიდიოდა ამ პროცესში, აპასუხობდა დეპუტატებს, ეუხეშებოდა, ჭუბობდა, ეგეთ მის ერთგვარ პროფესიულ ნაკლზე მიუთითებს და ბოლოს ვარი განაცხადა ჩვენი კითხვების პასუხის გაცემაზე, ჩათავა ეს პირადად გიორგი მშვენიერადის ან ჩემი კოლეგების კითხვები. ეს არის კითხვები, რომლებიც საზოგადოებას ჰქონდა და რომელსაც ყველა სხვა კანდიდატმა, დანარჩენმა 19 კანდიდატმა გაცა პასუხები და მაგრამ რა თქმა უნდა იყო ისეთი კანდიდატები, რომელთა პასუხები აღმოჩნდა, როგორც ჩვენი აზრით და ჩვენი შეფასებით, ბათიკეთის ინვესტირებისა და კომპეტენტურობის გამოხატავი. ჩვენი კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე გამოსაჯულებითი ვაკვირდებოდი რა მთელ ამ პროცესს, ვაპირებთ წარდგენას ჩვენი მოსაზრებები სიმბოლური კომიტეტის ფორმაზე ყველა კანდიდატთან მიმართებაში და იმედი გვაქვს, რომ იგივე კომიტეტი და მათ შორის რიგითი დეპუტატები ხელმძღვანელობაში მიიღებენ ამ შეფასებებს გადაწყვეტების მიღების დროს. გიორგი, პრინციპში მადლობა და გიხდი, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დაახლოებით 1 წუთს მოგცემ, რომ რაღაც სამოქალაქო აქტივიზმის როლზე მითხრა, იმიტომ რომ ეს ამ პროცესის ღიაობა მოიპოვეს სამოქალაქო აქტივიზმით, ხო? და რამდენი შეგვიძლია სამოქალაქო აქტივიზმით ვაიძულოთ ვიღაცებს სასამართლო, აი ეს გამჭვირვალეობა, რომელიც პროცესში შემოვიტანეთ, არ გააფუჭონ. რა შეგვიძლია გავაკეთოთ? ერთი შემიძლია ვითქვათ, რომ აი სადაც ეს იმყოფებით და აი საკომიტეტო მოსვენები, რომელიც მივიღეთ, გარდა ხელისუფლება დათმობა მოუწია და ეს გააკეთა, ეს იყო სწორედ სამოქალაქო აქტივიზმის და დიდი ბრძოლის შედეგი. ჩვენ ამისთვის მზადდება რეალურად შარშან ზაფხულში დავიწყეთ, ეს იყო ერთგვარი სტრატეგია ჩვენი, როგორი მოქმედებით, მათ შორის კოალიცია, ამაზე სხვა რომ საუბრობთ, უფრო ძველი
საშუალება თუ გექნება დეტალურად მოგვიყვებით და როგორ მივედით იქამდე რომ ხელისუფლებას ჭალებში ვაიძულეთ, პრინციპში ადო ჭალებში ისეც ვაიძულეთ, რომ მიიღო მეტაკება უკეთესი კანონი და ამ პროცესით მოვსულიყავით დღემდე. ამიტომ ახლა გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ხელისუფლებამ რაღაც გადაიხადა, ეს იყო დათმობები რომელიც გადაიხადა და ეს იყო გასაუბრების პროცესი, როგორ დათმობა ესე ვთქვა, როგორც საზოგადოებისთვის მიწოდებული, სწორად მიწოდებული პროცესი. ეხლა ხელისუფლება შეუძლია ეს პროცესი შეინარჩუნოს და თქვა, რომ აი ჩავატარე ჯანსაღი პროცესი, ჩავატარე ღია საკომიტეტო მოსმენები და მხოლოდ იმ კანდიდატებს დაუჭერ მხარს, რომლებმაც საკუთარი კეთილსინდისიერება და კომპეტენტობა დაადასტურეს საკომიტეტო მოსმენებზე. თუ ხელისუფლება ამას ასე გააკეთებს, ის რამოდენიმე ფაქტორის გულს მოიგებს, პირველ რიგში მოიგებს საზოგადოების გულს, სასამართლო მოიპოვებს გარკვეულ დობას საზოგადოებისგან, რაც ასე ჭირდება, ის მოიგებს საერთაშორისო ორგანიზაციების გულსაც, რომლებმაც უჭირს რომ სულად დააკომპლექტოს სასამართლო შემადგენლობა და ამით ერთგვარ შანს გააჩენს, რომ უკეთესი სასამართლო შეგნა თვალს. თუმცა ხელისუფლებას აქვს მეორე არჩევანიც, უგულებელყოს ეს ყველაფერი და მიუხედავად სავალალო შედეგებისა, რომელიც ნახეთ გასაუბრების შედეგად, არასათანადო კანდიდატებს დაუჭიროს მხარი და ამით საბოლოოდ უახლოეს პერიოდში დაასამაროს სასამართლოს დამოუკიდებლობის ან უკეთესი სასამართლოს იმედი, როგორც ქვეყნისთვის, ასევე თვითონ მისი მოქალაქის. მადლობა გიორგი, მადლობა რომ ყავით ჩვენთან ერთად და საუბრობდი ამ თემაზე. გიორგი მშვენიერაძე იყო ჩვენი სტუმარი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის წარმომადგენელი. დიდი მადლობა. მადლობთ თქვენ რომ მოახერხეთ და იყავით. გიორგი, ზავმშთობებით და დაიძრებით შემდეგი თემისკენ. ხო, საკმაოდ ცოტა დრო დაგვჭირა, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭერს ტელევიზიასა და რადიოს ეხება. პარასკევი 29 ნოემბერი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭერის ტელევიზიისა და რადიოს დირექტორის საინფორმაციო სამსახურის თანამშრომლებს შეხვდა. ნათია ზოიძემ ეს შეხვედრა დაწყებიდან მალევე პროტესტის ნიშნად დატოვა. მიუხედავად იმისა, რომ შეხვედრა შიდა ხასიათს ატარებდა, მაგალი საჯარო ინტერესიდან და იმ განცხადებებიდან გამომდინარე, რაც შეხვედრის ირგვლივ გაკეთდა და გადავწყვიტეთ როგორც დირექტორთან, ისე იმ ჟურნალისტებთან გვესაუბრა, ვინც დირექტორის ქმედებებში მათ მიმართ მკვეთრდა გამოხატულ აგრესიას, ასევე შევიწროებას ხედავენ. ამ ეტაპზე ასეთი თეონა ბაკურიძე, ირინა ყურუა და მაია მერგულაძეა. და რამასთან გვინდა ცალსახად აღვნიშნოთ, რომ ჰეშტეგის გუნდი არის საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეის ერთგული. ამ იდეის მიხედვით მაუწყებელმა უნდა დასვას კრიტიკული კითხვები. იყოს მოდარაჯე, ძაღლი და რაც მთავარია დამოუკიდებელი. მიმდინარე მოვლენები გვაფიქრებინებს, რომ შესაძლოა ეს თავისუფლება და დამოუკიდებლობა დადგეს საფრთხის ქვეშ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ჩვენი გადაცემის თავისუფლება, არამედ სხვადასხვა გადაცემიდან ჩვენი კოლეგების უფლებაც ჰქონდეთ თავისუფალი სიტყვა და ამ სიტყვის თქმის საშუალება. ასევე იმ ადამიანების პროფესიული თავისუფლება, ვინც ხელს უწყობს მაუწყებლის სარედაქციო პოლიტიკის განმტკიცებას და საზოგადოებრივ ღირებულებებსა და სტანდარტებთან მაქსიმალურ დაახლოებას. მაგალი საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, ჯერ უნდა ვნახოთ ვიდეო, სადაც ჟურნალისტები აი ამ შეხვედრის შესახებ საუბრობენ და ასევე მაუწყებლებში მიმდინარე პროცესებს აფასებენ. ვნახოთ ეს ვიდეო და უკვე მაუწყებლის დირექტორი უკვე შემდეგი ვიდეოთი ისაუბრებს მისის შეხედულებების შესახებ. ჩემი მიზანი პირადად ის იყო, რომ მას დაენახა ეს გუნდი და გაეცნო ისე, როგორც რეალურად ჩვენ ვართ და რა ისე რა ინფორმაციაც მას ჩვენს შესახებ გააჩნია. რომ მას არ სურდა დაენახა ჩვენი რეალური სახე და ჩვენში მას ჟურნალისტები არ სურდა დაენახა. მას ჰქონდა რწმენა იმისა და ეს ამ მტკიცერწმენით მოვიდა, რომ ჩვენ ვიყავით მხარეები და რაღაც პოლიტიკური კონტექსტის მატარებელი ადამიანები. მოდიოდა ადამიანი, რომელსაც ჰქონდა განცდა, რომ იყო არჩეული ხელისუფლების დახმარებით და ჩვენ ჰქონდა ძალიან ბევრი კითხვა მასთან. ის უნდა ყოფილიყო მზად ჩემი აზრით, რომ ამ კითხვებზე ჰქონოდა პასუხი და შემოებრუნებინა ჩვენი განწყობა საპირისპირო მხარეს. თუმცა ეს არ გამართლდა და ჩემი ღრმა რწმენა, რაც მაქვს დღემდე, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც მოვიდა მაუწყებელში დავალებით, კიდე უფრო გამყარდა. Ну, მე როგორც გავიგე, ის ელოდებოდა, როდის რაღაც დამშვიდდებოდა ვითარება ნიუსრუმში და ამიტომ აჭიანურებდა, ასე ვთქვათ, შეხვედრას. Ну, მიზანი, რა თქმა უნდა, იყო გაგვეცნო დირექტორი ეთერს მიღმა, რომ გვენახა არის თორა იგივე, რაც იყო ეთერში. Ну, პირველი ეს იყო ალბათ აგრესია, რომელიც არ არის მომგებიანი დირექტორისთვის. ჩემი აზრით, როცა ხვდება თან ახალი ამბების გუნდს, სადაც არიან ჟურნალისტები და აქვთ უამრავი კითხვა, ეს არ იყო ჯანსაღი მისი მხრიდან. მეორე ეს იყო კონკრეტული სიუჟეტები, კონკრეტული გადაცემები, რომელიც მას ახსოვდა და რომელსაც ჰქონდა ხარის ნაირი შთაბეჭდილება, აი როგორც მხარე შეიძლება ეწყინოს.
ჩვენს რაღაც გაშუქება ესე გითხრა მან ამის შესახებ მაგალითად რატომ იყო ოპოზიციური პარტია წარმოდგენილი მეტი და რატომ არა ესეთი ტიპის შეკითხვები ქონდა და მესამე ალბათ ეს იყო ის რომ მან ვერ გამოიყენა კეთილგანწყობისთვის ამან ძალიან გამაკვირვა ეს შეხვედრა დასრულდა მე მგონი მაუწყებლის თანამშრომლების უმეტესმა ნაწილმა შეხვედრა ისე დატოვა რომ კეთილგანწყობა მის მიმართ არ გასჩენია ველოდი რომ აი ამ გამოხმაურებების შემდეგ რაღაც პოზიციებს ან არც განცხადებების დონეზე შეხედულებებს შეცვლიდა დირექტორი და ამ თათბირზე 40 კაცის წინ სხვა რაღაცებს იტყოდა ვიდრე თქვა ეთერში და რამაც გამოიწვია საზოგადოების აღშფოთება ხო არ შეუცვლია არ შეცვლა იგივე იყო ზუსტად გარკვეული მოლოდინი გვქონდა, მაგრამ ჩემთვის აი შოკის მომგვრელი იყო, როდესაც დირექტორმა თქვა, რომ ის ერთპიროვნულად შეაფასებს და ერთპიროვნულად გადაწყვეტს, ვარგა თუ არა ეს სიუჟეტი, ვარგა თუ არა ეს გადაცემა. ის ერთპიროვნულად შეაფასებს სტუმრის კომპეტენციას. მას არ აინტერესებს ჟურნალისტური ეთიკის ქარტის შეფასებები, ასევე მას არ აინტერესებს საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციების შეფასებები მაუწყებლის მისამართით. ჩემთვის ეს იყო მესიჯი, რომ ადამიანი მოვიდა ძალიან დიდი მხარდაჭერით, რომ არ მართალია არ გვიცნობს და არ ქონია აქამდე ჩვენთან არანაირი კავშირი, მაგრამ დარწმუნებულია, რომ რაღაცებს შეცვლის. მე ვფიქრობ, რომ გუნდის გარეშე ის ვერაფერს ვერ გააკეთებს და მას არა განცდა, რომ ეს ჩვენ უნდა გახდეთ მისი გუნდი. მე ვფიქრობ, რომ მას ჰქონდა ნაბიჯები გადმოსადგმელი ამ შეხვედრიდანვე, რომ მომხდარიყო რაღაც შეთანხმება თუნდაც ელემენტარულ დონეზე და ეს ვერ გამოიყენა. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს ზურგი მას აძლევს იმის უფლებას, რომ აგრესიითაც კი შეძლოს და განახორციელოს ის მიზნები, რაც მას დაუსახლეს. ეს პირდაპირ მნიშვნელობით აი შეხვედრის დაწყებიდან დაახლოებით არ ვიცი რომ 5 წუთში დაიწყო ჩემზე საუბარი იმაზე რომ მე თურმე ეთერში ვიყავი გაორებული რომ ყურში მიყვიროდნენ და ანუ ალბათ ფიქრობს რომ მე ასე არ ვფიქრობდი, რასაც ეთერში მას ვეუბნებოდი და რასაც ეთერში ვეკამათებოდი. ეს იყო პირდაპირ მნიშვნელობით დისკრედიტაციის მცდელობა, მარტო ჩემი არა, მთელი ნიუსრუმის. მე ნათია ზოიძეზე გადავიდა, იქ თქვა რომ რაღაც ოპოზიციაზე მინიშნებები გააკეთა, თქვა რომ გავლენების ქვეშ არის ნათია ზოიძე და ჩვენ ვართ ნათია ზოიძის გავლენების ქვეშ, ანუ მთელი ნიუსრუმი მოკლედ 6 თვის განმავლობაში მუშაობდა გავლენის ოპოზიციის გავლენის ქვეშ. ასე ხედავს გიორგი კოხრეიძე ამ ამბავს სამწუხაროდ. შეხვედრის დასაწყისში მითხარო ჩემზე ძალიან ცუდი ჭორი გაიგო. მე ვუთხარი რომ მითხარით თქო რა გაიგეთ თქო და მეც ალკე გეტყვიო. მე როგორც ჩანს ამ შეხვედრის დროს ცოტა გაბრაზდა და ალკე თქმა გადაიფიქრა და თქვა ყველასთან ერთად თქვა მაგლა რომ ესეთი ჭორი გაიგო რომ მე თურმე ამ ყველაფერს იმიტომ ვაკეთებ რომ ამერიკის თავშესაფარი ამერიკაში თავშესაფარი მივიღო. ნიუსრუმის პასუხი რა თქმა უნდა იყო მარტივი, სიცილი. მეტი არაფერი. თქვა რომ მას არ შეერა ამისი, მაგრამ ნუ ასე გამოვიდა რომ ასე მითხრა ხო? ბევრი რამ მინდოდა მისთვის მეთქვა იქვე, მაგრამ არ მომეცა შესაძლებლობა და ეხა რაც მინდა მთავარი უთხრა, ბატონო გიორგი, ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია და რადიო, ეს არ არის კერძო ტელეკომპანია, სადაც თქვენ ნებასრულის მიხედვით შეგიძლიათ რაღაც განახორციელოთ, ეს არის საზოგადოების ფული დაფინანსებული მაუწყებელი საჯარო ფინანსებით და არა ხელისუფლების ფინანსებით. ჩემი ერთი მოკრძალებული რეკომენდაცია მთელი ამ წლების ჟურნალისტური გამოცდილებიდან გამომდინარე არის ის, რომ მან უნდა მისცეს ჟურნალისტიკას თავისუფლება, მან უნდა მისცეს ამ გუნდს თავისუფლება, ვინაიდან ეს გუნდი უკვე რამდენიმე წელია სწორედ აი ასეთი კონტექსტით ამზადებს მასალებს და სამწუხაროდ არც ერთ დირექტორს არ უნდა დაავიწყდეს, რომ თუნდაც ის გუნდი, ვინც ირიბათო პირდაპირ ეგი აირჩია, არიან კონკრეტული ვადით. ჟურნალისტიკა არის მუდმივი. ჟურნალისტური ღირებულებები უფრო მნიშვნელოვანია, რაც დემოკრატიის პრინციპს განსაზღვრავს და ზუსტად ემსახურება დემოკრატიული ღირებულებების გამტკიცება საქართველოში. ეს გაცილებით მნიშვნელოვანი უნდა იყოს არამხოლოდ ჩვენთვის, არამედ მისთვისაც, ვიდრე კონკრეტული აი წლებზე მორგებული მიზნები.
ეს იქნება ჩემი მოკრძალებული თხოვნაც, რეკომენდაციაც და ასე შემდეგ. Ну гуашинებს ბატონ გიორგი კოხრეიზე, რომ გვითვალთვალებენ, გვისმენენ, ყველგან ყური აქვს და ყველაფერი იცის. Ну гуашинებს და არ ვიცი, ახსოვდეს რომ ის მუშაობს საზოგადოებრივ მაუწყებლის აჭარის ტელევიზიასა და რადიოში და არა კერძო ტელევიზიაში. Ჩვენ დაუბრუნდით ეთერში ვიდეოში ის სამი ჟურნალისტი რომელიც ვახსენეთ, თეონა, ირინა და მაია საუბრობდნენ იმ საფრთხეებზე რომლებიც მათ დაინახეს დირექტორთან კომუნიკაციის შემდგომ. ჩვენ მანამდე გვახსოვს კიდე თეონა ბაკურიძის ეთერი დირექტორთან არჩევის პირველივე დღეს და ამ ადამიანებს ჰქონდათ კითხვები დაგროვილი რომელიც დასვეს იმ პარასკევს და შემდგომ უფრო მეტი კითხვით გამოვიდნენ როგორც აღმოჩნდა. ზოგი ამ კითხვებზე და მოწოდებებზე საუბრობდნენ ამ ვიდეოში. ჩვენ რა თქმა უნდა აჭარის ტელევიზიის დირექტორით ჩავწერეთ და ეს კითხვები მასაც დაუსვით, რომლებზეც ჩვენი ჟურნალისტები საუბრობდნენ. შეგვიძლია ეს მეორე ვიდეოც ნახოთ და დავბრუნდებით ეთერში. ნახოთ ვიდეო. ბუნებრივია რა, კოლექტივში მოვედი და ადამიანების გაცნობის სურვილი მქონდა. და გავიცანე კიდევაც, გავიცანე, რატომ მოხდა ეს ყველაფერი მეხუთე დღეს ჩემი სამსახურიდან გამოსვლიდან, იმიტომ რომ ყველაზე აგრესიულად, აბსოლუტურად უსაფუძვლოდ ეს ჯგუფი იყო განწყობილი და მივეცი მათ საშუალება იმისა, რომ დარწმუნებული იყვნენ იმ შიშებში, რომ ეს შიშები არ არის, არანაირი ჩარევა მათ არ ემუქრება დირექტორის მხრიდან. და ამის შემდგომ შევეცადე ყოველ შემთხვევაში, რომ შემეთავაზებინა მათ, დაგვევიწყებინა ყველაფერი, დაგვეწყო ყველაფერი ნოლიდან. Ну, მე რასაც არაფერი, მე უბრალოდ ადამიანები ნახე, გავიცანი იმ ადამიანებს, რომელსაც ალბათ რაღაცა გარკვეული წმენა ქონდა, იმ ადამიანებს შეიძლება წმენა უფრო გაუმყარე და იმაში დავწმუნდი, რომ არსებობენ იქ იმ ჯგუფში ადამიანები, რომელსაც არ სურთ უბრალოდ მშვიდობა, რაც არ უნდა შეთავაზო, იმას მშვიდობა არ სურთ. აი ერთადერთი რაც მას დააკმაყოფილებს, არის მე რომ წავიდე აქედან. მე ვარ არჩეული და იმას არ ეკითხებათ არავინ ამას. და ძალიან ერთი მომენტი, ყველა თავის კომპეტენციის სფეროში იცურავს რა. როცა ადამიანი ერთში გაგარტყავენ, მეორეს მიუშვენ, იმაშიც გაგარტყავენ და კიდე იცდებიან რომ გაგარტყან. ადამიანებს რომელსაც კიდე ვამბობ რა, არანაირად არ სურთ იყოს მშვიდობა. აი ეს იყო მეტი არაფერი. არ უნდათ. როგორც არ უნდა მშვიდობისკენ წავიდნენ, ისინი ურევდნენ სიტუაციას. და პირდაპირ თქვენს, პირდაპირ მითხრეს, რომ ეს არის პრევენციაო, ჩვენ თუ ახერხებთ, ვახდეთ ჩვენი მდგომარეობის პრევენციასო და იურიდიულ ენაზე შემოძვიფასება ამას ქვია შანტაჟი მეტი არაფერი. შანტაჟი. მაგრამ იცით რა, ჩვენ ქვეყანაში როგორი მომენტია, თუ ჟურნალისტი აკეთებს ამას, ეს შანტაჟი არ არის რა. უნდა ვაპატიოთ. არა, ესაა შანტაჟი. და შანტაჟით ხო, ჩემი მართვის უფლებით არავის არ მივცევ რა. მე მოაყოფილი ვარ ამ ხელა კოლექტივი და მხოლოდ მხოლოდ 4 ადამიანი, რომელიც თავიდანვე ვიცოდი, რომ შეუძლებელი იყო მათთან რაიმე მოლაპარაკება, მხოლოდ მხოლოდ ეს 4 ადამიანი დარჩა თავის პოზიციაზე და სხვა ადამიანები არ აქტიურობენ. თუ მე მოვედი აქ დირექტორად, მათ არაფერი არ აწყობთ, ან მე უნდა წავიდე. ამიტომ არის რა, რომ მაგინ, იმიტომ რომ იქ ადამიანმა დაინახეს. მე წავედი ყველანაირ დათმობაზე, იმის იქითაც კი რა, რომ შეიძლება ადამიანი თმობდეს. და მათ გააცხადეს უარი, რაზეც ძალიან ბევრ ადამიანს გაეცინა უბრალოდ რა. იმ ჟურნალისტებს, რომლებიც იქ იდგნენ. მითხარით რა, გეხვეწებით რა, თქვენ უკაცრავად სათხედავთ. მე ვზივარ, ერთ განცდები აქვს, შიშები აქვს, რა ვქნა, ამისთვის არსებობს ლოცვა და გამოლოცვა. ბუნებაში სხვა არ არსებობს. არ ვეკარები ადამიანებს და რა ვქნა, ეშინიათ. რა უყო ხა შიში, რა უყო? ყველას ვინც კი კეთილს ინიცირა დასრულებს თავის საქმიანობას, მუშაობს და საერთოდ არავის არაფერი არ ემოქრება. მე ყველაფერი, აი რა ვქნა, მე ყველაფერი უთხარი იმ ადამიანებს რა. მე უთხარი დავიწყოთ ნოლიდან. მე უთხარი რომ ყველაფერს მე არ გაგცემთ პასუხს არც თქვენ აგრესიაზე. ოღონდ მოდით რა, ითქვას ყველაფერი და დაიდოს და დავიწყოთ ნოლიდან. ნუ ყველამ ყველაფერი დაინახა და 4 ადამიანს არა აქვს სურვილი და მე მოუწოდებდი უბრალოდ რომ გონს მოეგო. მეტყვი ეს ბრძოლა, აი რა ბრძოლაში ისინი შემოდიან რა. მე არ მინდა რომ იყოს ბრძოლა, იმიტომ რომ ამ ბრძოლას აყავს დამარცხებული და გამარჯვებული და არ მინდა მე უბრალოდ ესე იყოს. მინდა რომ იყოს ადამიანებმა ერთად დავჟდეთ და ვიმუშაოთ, მეტი არაფერი. მე მე ამ ომში არ დავმარცხდები, ჩემო კარგებო, არანაირად.
როგორც ჩვენ დასაწყისში ვთქვით, კითხვები ჰქონდა ჟურნალისტებსაც, არაერთს ასევე პოზიციაც, ჩვენ მოვისმინეთ მაუწყებლის დირექტორის პოზიციაც და ბუნებრივია თქვენი დაინტერესებაც, ვინც ახლა გვიყურებს, ძალიან მაღალია და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ის, რომ დემოკრატიული საზოგადოების და სახელმწიფოს განვითარებისთვის თავისუფალ და დამოუკიდებელ მედიას აქვს ძალიან დიდი როლი აი ამ პროცესში. გეთანხმები ივანე, არ ვიცი ვინ დამარცხდება ამ ბრძოლაში, მაგრამ იმედია ჩვენი ტელევიზიის სარედაქციო პოლიტიკა არ იქნება დამარცხებული საბოლოო ჯამში და ისთვის ეს იყო სულ დღევანდელი ჰეშტეგები დაგემშვიდობებით ხვალამდე ხვალ შვიცადზე ახალი თემებით ახალი ჰეშტეგები. მადლობა რომ გვიყურებდით. კარგად ზანდებოდეთ. დროებით.